Წყალი კანალიზაცია და გაზიფიკაცია არის პრობლემები, რაზეც ახალი მემარჯვენების მაჟორიტარ კანდიდატს ბათუმში შაფათავას ქუჩის მცხოვრებლები ესაუბრნენ. Მოსახლეობა ქუჩების დასუფთავებას, ასევე საკანალიზაციო მილების გამოცვლასა და კომუნალურ გადასახადებზე ფასების დაწევას მოითხოვს. გაზი შემოგვიყვანა, მიმართ ერთ წერტილში რომ მასხოვლობენ განვადებიდან 500 ლარ. რაც მინდა ერთი წერტილი 25 ლარად, ფეში თუ ვიხადე. ვიხედი იმ ბალონს, მაგრამ მინდა ვიყვანა იმ ერთ წერტილზე ერთ ბალონს შევა ეს. მეტი ხმარი იქნება რამე. ამით გვაწყვიებს თვითონ იმპერიამ ძალი არა, ყველა ამით მოწყულდეს. ხალხი უკვე გაუსაზრდელ მდგომარეობაში არა, კანალიზაცია არა, აი უბრალოდ ელემენტარულად თქვენ თვითონ შედავთ რა სიბინძურია ვირგული, არა და ყველა იხთის გადასახადს, ხო? იმის რომ ნაგავი გავიდეს ხოზე, იყოს მოწესრიგებული წყალი, იყოს მოწესრიგებული კანალიზაცია.